გამოფენას ქვია ირეალური რეალობა. წელს მონაწილეობს მიუხედავად ამ სიტუაციიდან 10 ქვეყანა. სულ ერთად 63 არტისტია წარმოდგენილი და 100 მეტი ნამუშევარი. პროექტს ორი ძალიან დიდი შრომატევადი და საკმაოდ ვრცელი პროცესი უდგას წინ. პირველი ნაწილი არის სერიგრაფია და ოფორტის ნამუშევრების შექმნა, ანუ ხელით ბეჭდვის უნიკალური ტექნოლოგიის აღდგენა. ყველაფერი რაც იქმნება არის ლიმიტირებული ტირაჟი და ძალიან მნიშვნელოვანია ხელმოწერა, რომლითაც ავტორი აფიქსირებს ამ ტირაჟს. იშლება ფერების მიხედვით სიბრტყეები. მაგალითად, სადაც ლურჯი ფერი უნდა იყოს ცალკე სლაიდზე კეთდება, სადაც ყვითელი ფერი უნდა იყოს ცალკე სლაიდზე, სადაც წითელი ცალკე სლაიდზე. ნოსტალგია, რომელიც გაურებული კადრის ეფექტს ტოვებს, თითქოს შეგრძნება გაქრო რაღაც შეგეშალა და ხელი აგიცდან მეორედ გადაბეჭდიან რაღაც და ეს სპეციალურად არის. ეხება ახლო წარსულს, როდესაც ადამიანს ენატრება დესტრუქციული მდგომარეობა. ამონარიდები მაქვს ჩემთვის თაგონების წყაროს მომცემი ადამიანების და ასევე თუშური მითოლოგიიდანაც მისტიკოსების გამონათქვამები ჩემი არაფერი არ არის, ჩემში მოდის და ჩემიდან გადის, მე ეს ვცხოვრობ. პროექტის სახელწოდება არის ქართულად მიღმი ერს, მიღმა და ინგლისურად უფრო საინტერესო არის და უფრო ახლოს არის ჩემთან. The Gate of Beyond ასე ქვია, რაც მოიცავს სიყვარულს. ხედავთ ქალის სხეულს, საპირისპიროდ არის მამაკაცის სხეულის ნაწილი, მენჯი, სადაც არის გველი და გველიც სიმბოლოა. ჩვენი გამოფენის კურატორი არის Kononenko, რომელმაც გააკეთა მთელი გამოფენის ექსპოზიცია და ჩემი ფოტოინსტალაცია. თვითონ კონცეფცია პირდაპირ გამოძახილია ამ COVID-19-ის კრიზისთან დაკავშირებით. განხეთქვა გვაქვს ბუნებასთან, ასე ვთქვათ, ხო? და მინდა რაღაცნაირად მეჩვენებინა ეს სამი გმირი, რომელიც კომბინეზონებში არის ჩაცმული და მთლიანად დაფარულები არიან თეთრი სამოსელით, რომლებიც დადიან და ცდილობენ, რომ გაწმინდონ ბუნება და რაღაცა ეს კონტრასტი არიან ბუნების ციკლთან. სტერილურობის სფერი არის თეთრი, ჩემთვის არის არაფერი, რომელიც ყველაფერი შეიძლება ინფორმაცია აიღოს ამ ფერმა და სპეციალურად ამიტომ ვიხმარე თეთრი. მინდა რომ ეს ოდნავ რაღაცა ნოსტალგიური სიცარიელე დაეტოვებინა ადამიანებში ყურების შემდეგ, რომელიც სხვათა შორის გამოვიდა, უფრო მეტად ვიდრე მეგონა რომ გამოვიდა. ფესტივალი აწყობს სარეზიდენციო გასვლებს საქართველოს ტერიტორიებს, მაღალმთიან ტერიტორიებში. მივდივართ ამას ყველაფერს ვნახულობთ, მე რაღაცა პერიოდი გვაქვს შესვენება და როდესაც ეს ინსპირაციები მოდის, ამ ინსპირაციაზე ყველა ავტორი თავის მედიაში ახორციელებს ამ ნამუშევარს. წელს მოხდა ისე, რომ მხოლოდ ერთადერთი ესპანელი არტისტი გვყავს, დანარჩენი სულ ყველა ქართველები არიან. ქართველების მიერ აღქმული საქართველო ვაჩვენოთ და ასევე უცხოელის მიერ დანახული საქართველო.